რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური წარმომადგენელი ალექსანდრე ლუკაშევიჩი საქართველოს ხელისუფლებას ურჩევს ადამიანის უფლებების კუთხით საკუთარ ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას მიხედოს. ლუკაშევიჩი ასევე მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას თავი შეიკავოს მრისხანე განცხადების კეთებისგან არაკომერციულ ორგანიზაციებთან დაკავშირებულ კანონპროექტზე, რომელსაც რუსეთის სახელმწიფო სათათბირო განიხილავს. თბილისს ურჩევს შეწყვიტოს საერთაშორისო ორგანიზაციების პრეზენტაციების პრეტენზიების იგნორირება საქართველოში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით, განაცხადა ლუკაშევიჩმა. მისი თქმით, საქართველოს ხელისუფლებას მსოფლიოში დემოკრატიის გასაძლიერებლად ერთი რამის გაკეთება შეუძლია. ბოლოს და ბოლოს გადაწყვიტოს დემოკრატიულ თავისუფლებებთან, ადამიანის უფლებებსა და ეროვნულ უმცირესობებთან დაკავშირებული პრობლემები. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ სახელმწიფო სათათბიროს მიერ უცხო აგენტის ფუნქციის მქონე არაკომერციული ორგანიზაციის საქმიანობის მარეგულირებელი კანონპროექტის შესახებ განცხადება 16 ივლისს გაავრცელა.